როდესაც მივაყოლებ. ვიდა რა გიდავდი, ვიდორი? არა, იყავით რა. ოც ახლა მე მოვა თქვენთან და ყველამ რაღაც ორი სიტყვა თქვით ამ იმაზე, იდეაზე რა. ეხლა ვიდეო ჩატულობ. კი ბატონო. Ავგეთ უნდა შევტრო? აი, აა, აბი. აა, რა სიტყვა. გამარჯობა, დღეს სულ ძღიდებული დღეა, ქალბატონ დალესკა. გაუხსენით ვასკლავი. უნიკალური პიროვნება. რომელიც ჩას ჩვენი ყველა გაჭირების სტარკოსი, ჩვენი დედა, ჩვენი ძეიდა, ჩვენი სიყვარული. იხაროს და გაიხაროს. ქალბატონ დალესკა. აი, გემო. აბა, ეს არის ძალიან დიდი დღე. ასეთი რამ მე ისტორიაში არ მახსოვს, მოგონდა იყოს საერთოდ ადამიანების ცხოვრებაში, რომ კერძო ეზოში, კერძო მოსახლეებს, მეზობლებს ადამიანისათვის ვარსკვლავი გაიხსნა. და მინდა რომ ხაუნდა რამე? ხო. ხო, ხაუნდა რამე? აუცილებლად. ან დუყაფარო, ლიპარიტო, დარნო, თათანო, ბაგარატოვანთა ბანოვანის თანო, ტატანო ბიჭოს ესე ქთოთი კანთხალო მელანო ვაჟოს აწიო შოთას ვეფო ტატოსო მერანო ზიფო არაგუ ალაზანო მტყვარო იორო აგერ ახლახავს გარდაცვილო გალაქტიონო ქინძმარაულო ტიბანო ვინო კახურო გადმოსროლილო ხელსურეთ ლექსო დიდო ქართლო დიდო კახეთო დიდო შამქორო ვერ დამძლიონ ვერ გამაჩერონ გინდაც ჩამქოლონ ხო მე სულით და გულით მინდა ორიოდეს სიტყვით თქვა ეს დიდი ღონისძიებაზე რატომ გაკეთდა ესა ეს იმიტომ რომ ეს არ არის ისე უბრალოდ ნათქვამი ან თითისაწევით ეს ამ ქალბატონმა დალიმ დაიმსახურა და იმიტომ შეიძლება ითქვას რომ დღეს პირველი მოვლენა კერძო ოჯახებში ვასკლავის გახსნა, მაგრამ სხვანაირად არ შეიძლებოდა. მე იმდენი რამე დავინახე ამაში, კარგი რომ მეუღლეს ისე ექცეოდა ამ დაავადებულ მეუღლეს, რომ მე სხვანაირად უფლება რა მქონდა, რომ არ მეთქვა, რომ ასეთი კარგი მოქცევით, ასეთი კარგი მოქმედებით, უნდა ვასკლავი გაიხსნა მეთქვი. ალბო, აბა თქვენ თქვით. გაუგნებული ვარ ნამდვილად და ჯერ მასხრობაში სერიოზულობაში გადაიზარდა ყველაფერმა და ეს ყველაფერი არის ამათი ბრალი და მთავარი დამნაშავეები ნარი ვერ გამოვყო ყველა ერთნაირად არიან ამ საქმეში და ეს ყველაფერი მოხდა ამ რაიონში და შეიძლება მოხდეს ასეთი რამე მხოლოდ ძველ უბანში და დირძველ ჩუღურეთის რაიონში განსაკუთრებით დიდი მადლობა ზახარეს კიეთოს გაიოს მადლობა მეტი რა გვეთქვის მადლობა კობალინეს ბანინა გადაგოხადოს შეიძლება იცოს დიდი ვანობა დიდი აბა დიდი რა ფარაკი და მოვედი აკ ვაჰა გამიტარიას ისე